აუ ძალიან გთხოვმართ ხა ეს რა ქვია მე ძალიან აღარ დამიწერო ეს თხოვნებით მომართებით ანუ თუ მინდა დაგამატებ თუ მინდა არა და ბოდიში გიხდი რაღაცა უხერხულად არ ჩამაგდო და ეს ბევრი თხოვნებით არ გინდა არ უმესიჯო და რა ზონა დაგამატო ვერ ხვდები სოციალურ ფსელში არ ვარ არანაირად არ მირჩეული ხომე არა რომ დავიმატო მე რაღაცა აბა რატო მიმატებენ უნდათ მესიჯობა და მესიჯობით მე არ მესიჯო ანუ ეს კიდე და არ გეპინა ქრისტიას მოკითხვა ვაი სასწორში რა ხარ როგორ ხართ ისე სასიყვარულო ურთიერთობებში სასწორში გაცნობ მე რა ოკეი მანცინა აუ თითი მდგივა ძალიან და ვითომ წყალი ჩამდგება ვითომ წყალი ჩამდგება მეგობრებო ქული არ გაიტეხო მე დაგიპასე გიო შენ ამბილი მეგობარი ხარ დაიმატე მეკი აი ამ თითში აი ახლა ის რა ქვია წყალი ჩამდგება რა დაემართა თუ დამიჩიქდე რატომ ტკივა ამის თან მოსაყვე ამერთო წადი გოგო დაინძინე რა გჭირს რომელი საათია 27 წუთია ქრისტინა არ არის სასწორი ქრისტინა არის თხის რქა ქრისტი ყונה ყავს თხის რქა მოდი ხალოაქა ანუ არავინ არ მითხარით ხო რამე შველება აი აქ ვერ მღონავ კარგად რა და მემართა რაო ერთი ნაკლებ მოიჭერია ცხადი თავი იქნება მაგრამ ზურა მადლობა მოიჭერი გადა მე რიცხვას მორჩა როგორც იქნა მადლობა ღმერთს კონდეს გაშევოლა შენი რა მიდის რა მადლობა წყალი ჩადებდა შემდეგ წყალი ჩადგება და შემდეგ გასკდებოდა ხო აშკარად რაღაცა ისე ვაიმე როგორ მткиვა გამატკინა ჩამყვა გაშულის დროს ეს ხარე ხოდა იმის მერე მოწუხებს რატომ და გადააგდოს სპირტში შეინახა რა ხმებია სად არის ხმები ჩემთან საერთხს მანქანის ხმები იყო და ერთ მორჩა აღარ არის რეცხვა გამოჯანმრთელებას გისურვებ მადლობა რამანა შენავილი მეგობარი ხარ აუ ძალიან მოწუხებს WhatsApp-ი ან Viber. აბა ხა შენი კეთკენელი ხარ, რომ უნდა დაგამიმოთო და ძალიან მომბესდი. გავარე ხა იმ როგორ საქმე. WhatsApp-ები და Viber-ი ვაკროვო, ვაკროვო კიდე მარიგო. ორი WhatsApp-ში ნუ გეშლებით. თაზო შენ ნამდვილი მოდერი ხარ. ხოჩა თამაზ და ხოჩა. ეს ფიტი მოიშორე და ვსიო ჩემი დაგსერი იქნები ან გლადიატორებს ვაკროვო. გამგადგინა ცერე ფულს ეძლებ ბიჭო არა კონგაში ჩამყვატკო გახსნის დროს ფურს რა უნდა მარცხენა მარჯვენათ ესე ვარ ხოლმე ნამიშნავ ბანკს აგაცანოსო თვითონ გადააგდებო შენ თვითონ რას გადააგდებ მე თვითონ ორ შაბათს წამშლე ხო ალანო ხო ეს ფიტი მოაშორე ხო გავიგე, ორ შაბათი არის ხვალე და ხვალე და მოაშორო. გახსნელ კოლგაზე რაღაცო, რა შენს ლაის არ მოწვა, კონებს მიმალავსო კოლგაში არასწორ. აბა რა ჯანდება ქვია, ზონდი კი? კოლგა მიცი, საწვიმარი, რა ქვია კოლგას ხალხო? რა ქვია? მოგესალმებით, გამარჯობა. ვერდაკაფოვავებ თვენამ. ჩემი გამომწერები არავის იმატებენ ჩემს გარდა. ლაშა რა ქვია კოლგას? ნუ გადამრიდ და ჭკვიდან ნუ შემიყვა. კოლგა როგორც ვიცი. მეც კოლგით ვიცი და კოლგაო შენ არასწორად ამეუბნე. მზისაც იქნებ წვიმის წვიმა არის. მე რა ხდება წვიმისაცავი? მოიგონა ეხა რაღაც დებილობა. დაჭიქიურიან. მოჭერდა გადაგდი და გვხალე ყველა. ბოროტება
ხო, არავის არ ამატებენ. ბროტება არ არის, არის ეგოისტობა და ჩემი სიყვარული, მარტო მე დამაფოლოვებენ ხოლმე და სხვას არა. ასე რომ სხვას მიმართებ. ლამაზო, მადლობა, მადლობა, მეც გილოცავთ, ვინც გოგონები ხართ და დედები ხართ და ვინც მამაკაცები ხართ და ბიჭები ხართ, ჩაეხუტეთ დედიკოებს, დაიკოებს და მეუღლებს თუ ყავთ და მიმოწეთ დღევანდელი თემ კონგამო კონგას მიუმართე შარასტო როგორ ადგენა. აა კონგას. უნდა გადააკეთო სხვათა შორის ეს კონგა. სამევროი. ხარი თუ წამოვიდა აქეთან ხრიდან, აქეთკენ ხუნავს. აქეთან თუ წამოვიდა, იქით მიავს რა ბებილობა. დამღალა. კრისტინა შენალ გაქვს სამეოროიანი ქონდა. ამას ახლა ერთიანი იქნება. ზუსტად ისე ეგ ნაძირალა ხო? მიუმართოთ შენ ნაძირალა, ბენია დღეს გისურვებ. მადლობა სასწაულო შენ გასწავლე კადრებს. არიც გამიგორდა შენ განსხვათა შორის. ცითელინზე შავი ზღვა ზღვა თეთრია ფერები ამსახავს ერთადროულად. ვაი მე ნახევარია ამასობაში ძილის დრო მოდი და ნელა ნელა ეგ ამაკლია მე სამიდან სამიდან მოსათი მე სამი მივეცი მე რე მე გაჭობეში ბოთეში მაგრამ გამიგვირდა ხო გამიგვირდა მეთქი მე მე რა ვამაკადრად ხო და რა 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 ხო და ეგრე სხვას რა სიტყვით კიდევ კიდევ ახალს სადადი ხარ სადადი ხარ ნანო კაშინა ხარ როგორ ხარ ჩემო ლამაზო მაგრამ გაიქცე შენი კომენტარი მე ხარის გამო აფ აფ შეგჭამდი ვარ გადაგწდემ სუყევარ და რა ვიცი აქ აა პრივეტ კრისტი როგორ ხარო კრისტის გარდა აქ მე ვერ მხედავ ეს გეორგიას დაამიუთეთ იმიტომ რომ ჯერ ჩემელავია და მე უნდა მომეკითხო და მე სხვები თუ არ იცით გაიგონეთ ამის მერე ჩემგან და იცოდეთ სადაც შედიხართ ჩერის უნდა მოიკითხოთ და მე სხვა გაბუტულა ჩემზეა ხო და დაამიუთე ანუ ტიპი რა თავხედია ჩემზეა გაბუტული ჩემს ლავში შემოდის და შენ გესალმება დაამიუთე სასწრაფო სამ ანუ გამოდი და დაამიუთე თაზო რას მიკეთებ ხა დაამიუთე აეგრე ვიკეპოთ შენიანებმა 10 წელიწადში 10 წელიწადში საფადე მოხსოვრები ხო არ ხატავთ ბიჭო 55 წლის ლიკა მე არა გინდა ქენია ძალიან კარგი ეგრე უნდა ქნათ 55 წელს რო იქნები რა ის ტიკტოკი ხო არ ხატავთ სადღა იქნებით ჩემიანები მე ახლა რო 55 წელს ხარ მე იქნები 55 წელს და შავიცი ეგ ჟენი გულშემატკივარი ავი ა ლაშა ლაშა ზან არ გამითამამდე ლაშა ზან არ გამითამამდე ჩემი კაი ნიკოლაი აი მე 25 წუთი მე 55 წელს აბა რამდენი სვარ ნუ დამაეჭე ხა რამდენი წელს ვარ ის უნდა გადავიღვერთი ჩემ ქსეროქსი რომ მოგს პასპორტს პასპორტიც არ მოგს გეოცავდეთ ეს დღეს მადლობა. აა, უნდა გადავიღო ფოტო ჩემს პირადობის ქსეროქსზე, უნდა ხნა. აგაფაროთ ფაცა ვიღაც ვიღაცებს. უფრო მე თუ გგონი ვარ, მიხიდაკეცი შენ, უფრო პატარა თუ გგონი ვარ, მადლობა. და შამბრა დაწერა ასეთი რატოდაც ის. ასამდეშარას კომენტარი. ამი პინე, პერ ფავორე. სიპაზე უნდა ვაფარესე. თქვა წირაკებო თქვენ მეთქი. ნიკო. ვაიმე, წავიდე ხა დავიცინო მერჩენია. საერთხი გავფინო. არა, ჯერი გავფინო და მე დავიცინო. კრისტი შერას მერჩა. ძილის რომ მოვიდა.
يا بنانا عدي كوكوان تعمل ده ويقعد تعمل زمان تعال رال ده شين منظورة بيتون من زمان تعال راس راس تدخل سدر فيرسون كال كايا دم نقول ما شين أوري على خشين شين أوري بيرولا تخدعو كيكو كيكو أسره دامي وتد كيفي أنت سمعت أول بيرس لكين أمس تعمل ده ويقعد كريستي أقعد ده جسار كدرس كدرس زينب كاس مام ساخرب سويتش وين خارمرن اوه دامي اوت دي وين خورا شوري ساخرب سويتش ساخرب سويتش قولي بي خارد انقولي روم كاسي تسلس كوان ساخرب سويتش كفي قولي بو كوي تسال مام لبو او اخرى قلت اغلا بي لادن زغبي دامي تاتخبي تسلس رومات عاشق عراد كامر جو بام ارا شيء لا باشا نورمال زورس كاخته بيوم